უკრაინამ კონტრიერიში დაიწყო დასავლური შეერაღებისა და ნატოს პოლიტიკური მხარდაჭერით საკუთარი მიწის დეოკუპაციის პროცესი ნელი ტემპით, თუმცა უკვე თვალსაჩინო პროგრესით მიმდინარეობს. კიევი ვაშინგტონისგან და პარტნიორი ქვეყნებისგან მკაფიოს სიგნალს იღებს, რომ რუსეთის აგრესიის პირობებში უკრაინის სამხედრო დახმარება გაგრძელდება. მხარდაჭერა, რომელსაც ჩვენ უწევთ უკრაინას ახლა, როცა ჩვენ საუბრობთ, ცვლის ვითარებას ფრონტის ხაზზე. რადგან კონტრშეტევა დაიწყო და უკრაინელები პროგრესს აჩვენებენ, ჯერ შეტევის ადრეული პერიოდია, მაგრამ ვიცით, რომ რაც უფრო მეტი მიწის გათავისუფლება შეძლებენ უკრაინელები, მით უფრო ძლიერი იქნება მათი პოზიციები მოლაპარაკებების მაგიდასთან. 40-ზე მეტი ქვეყანა არის უკრაინის დამოუკიდებლობის და სუვერენიტეტის ერთგული. ფიქრობ, ეს ნათელი გზავნილია. ღვთისნები, ჩვენ შევძლებთ ამ ერთობის შენარჩუნებას. იმისათვის, რომ კიევმა თავდაცვითი შესაძლებლობები გაზარდოს და ფრონტის ხაზზე წინ წაიწიოს, უკრაინას 40-ზე მეტმა სახელმწიფომ უკვე აღმოუჩინა მილიარდობით დოლარის სამხედრო დახმარება. მხოლოდ ამერიკამ უკრაინისთვის ერთ წელში 30 მილიარდ დოლარზე მეტი სამხედრო დახმარება გამოყო. ამერიკელი კონგრესმენები ამბობენ, რომ დახმარება უნდა გაგრძელდეს. ჩვენ მტკიცედ ვუჭერთ უკრაინას მხარს, ვაკეთებთ ყველაფერს, რაც შეგვიძლია, რათა დავრწმუნდეთ, რომ უკრაინას შეუძლია მოიგოს ეს ომი და აიძულოს რუსეთს უკან დაიხიოს. რა თქმა უნდა, მხარს ვუჭერ უკრაინისთვის დახმარების გაგრძელებას. მე, როგორც სამხედრო ტაქტიკოსი, რომელსაც დიდი დრო აქვს გატარებული ჯარში, მესმის კონტრშეტევის გამოწვევები. მინდა დავრწმუნდე, რომ უკრაინელები მიიღებენ იმ იარაღს, რომელიც მათ ბრძოლაში გამოადგება და გაიმარჯვებენ. უკრაინელთა უმრავლესობამ 94 წელს უარი თქვა ბირთვული იარაღზე. ჩვენ მათ დავპირდით, რომ დავეხმარებოდით, თუ ეს დასჭირდებოდათ. ახლა ეს ხდება და ჩვენ მათ მხარს უჭერთ. ბოლო სამხედრო დახმარება ამერიკამ კიევს რამდენიმე დღის წინ გამოუყო. ახალი პაკეტი 325 მილიონი დოლარის ღირებულებისაა და ის მოიცავს საბრძოლო მანქანებს, ამუნიციას ანტისაჰაერო სისტემებისთვის და ტყვია წამალს ჯარისთვის. კიევმა ბოლო პერიოდში დამატებითი სამხედრო დახმარება მიიღო იაპონიისგან, დიდი ბრიტანეთისგან და საფრანგეთისგან. ამერიკის შეერთებული შტატები მოკავშირეებთან ერთად უკრაინას სამხედრო საჭიროებების დაკმაყოფილებაში ეხმარება, რათა კიევმა ბრძოლის ველზე გარდატეხა შეიტანოს. ჩვენ ვეხმარებით კიევს შექმნას ძალა, რომლითაც შეაჩერებს აგრესიას და მომდევნო აგრესიისგან თავს დაიცავს. იქნება ეს ძლიერი საჰაერო ძალები, რომელიც ორიენტირებულია თანამედროვე საბრძოლო თვითმფრინავებზე. ინტეგრირებული საჰაერო და სარაკეტო თავდაცვა, მოწინავე ტანკები და ჯავშან ტექნიკა, საბრძოლო მასალის წარმოების ეროვნული შესაძლებლობები, სწავლება და მხარდაჭერა. გარდა სამხედრო, ეკონომიკური და ფინანსური დახმარებისა, კიევი ეგრეთ წოდებული უსაფრთხოების ქოლგის ქვეშ გაწევრიანებას ითხოვს. ვფიქრობ, რაც ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, არის ევროკავშირში და ნატოში უკრაინის გაწევრიანება. უკრაინა მზად არის ნატოს წევრობისთვის. ნატოს ვილნიუსის სამიძე ალიანსი უკრაინის გაწევრიანების კუთხით 2008 წლის შემდეგ სავარაუდოდ მნიშვნელოვან ნაბიჯებს გადადგამს. იმის მოლოდინი, რომ უკრაინა ნატოში მალე გაწევრიანდება, არ არსებობს, თუმცა ნატოს წევრ ქვეყნებს შორის იკვეთება ზოგადი კონსენსუსი, რომ უკრაინის ადგილი ნატოშია. საკითხი დახურული არ არის. არსებობს დიდი ენთუზიაზმი უკრაინის ნატოში გასაწევრიანებლად და ამის ძლიერი მხარდაჭერისთვის და შესაძლოა უკრაინის ნატოში წევრობისთვის მომავალში. მაგრამ ჯერ კიდევ არის ბევრი რამ, რაც ამის მისაღწევად უნდა შესრულდეს, სანამ ეს რეალისტური პერსპექტივა გახდება. უკრაინის ნატოში გაწევრიანება და რუსეთის სრულმასშტაბიანი ომი ვილნიუსის ნატო სამიძე ერთ-ერთი წამყვანი საკითხი იქნება. თუმცა არა ერთადერთი. პრეზიდენტმა ბაიდენმა ვაშინგტონში ნატოს გენერალურ მდივანთან შეხვედრის დროს კიდევ ერთი საკითხი წამოჭრა. ჩვენ გავაძლიერეთ ნატოს აღმოსავლეთი ფლანგი და ნათლად განვაცხადეთ, რომ დავიცავთ ნატოს ტერიტორიის თითოეულ სანტიმეტრს. შეერთებული შტატების ვალდებულება ნატოს მეხუთე მუხლისადმი ქვასავით მყარია. ჩვენ სამიძე ლიეტუაში და მომდევნო პერიოდში ვიმუშავებთ იმისთვის, რომ მოკავშირეებმა საკმარისად დახარჯონ თავდაცვაზე, სუმცირე მთლიანი შიდა პროდუქტის 2%. ვილნიუსის ნატო სამიტი ივლისში გაიმართება. როგორც ცნობილია, სამიტს ნატოს წევრი 31 ქვეყნის ლიდერებთან ერთად იაპონია და სამხრეთ კორეის წარმომადგენლებიც დაესწრებიან. გამომდინარე იქიდან, თუ როგორ დამთავრდება შვედეთის მოლაპარაკება თურქეთთან, არ არის გამორიცხული სამიტის დროს ალიანსის წევრი შვედეთიც გახდეს. საბა გუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.